საგამოძიებო სამსახურის მიერ ყალბის აგადასახადო დოკუმენტების დამზადებისა და შემდგომში გასაღების ფაქტზე დაკავებულია კასპის მუნიციპალიტეტის გამგეობის ზედამხედველობის სამსახურის თანამშრომელი. გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულმა 180,000 ლარი სანაცვლოდ დაამზადა და შემდგომში გაასაღა ყალბი ანგარიშ ფაქტურა, სადაც მიუთითა, რომ თითქოს ერთ-ერთმა კომპანიამ გასწია 900,000 ლარის ღირებულების საკონსულტაციო მომსახურება. აღნიშნულ ფაქტზე მიმდინარეობს გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 210 მუხლით.